if you have children, you need only imagine your own child. ფილმი განცალკევებულები მექსიკისა და ამერიკის შეერთებული შტატების საზღვარზე ერთმანეთს დაშორებულ შვილებსა და მშობლებზე მოგვითხრობს. ამ დოკუმენტური ჟანრის ფილმის გადაღებისას რეჟისორ ეროლ მორისის თქმით ძალიან დიდ სირთულეებს შეეჩეხნენ. Soberoff's book. გადაღების პროცესი მოსალოდნელზე რთული გამოდგა, რადგან რეალური გმირების უმეტესობა ინტერვიუებზე უარი გვითხრა, ხოლო ჩვენი ფილმი უმეტესად მთავარი გმირების ინტერვიუებზე აგებული. მან გამოარჩია მეთაური ჯონათან უაიტი, რომელმაც რეჟისორს ბავშვთა პროგრამების ზედამხედველებთან და ლტოლვილთა განსახლების ოფისთან დაკავშირებაში დაეხმარა. მორისის თქმით, კანონმდებლობა, რომელიც თავიდან აიცილებს მომავალში ოჯახების განცალკევებას, ჯერ კიდევ არ არის მიღებული. როცა იაკობ სობოროფის წიგნი განცალკევებულები წავიკითხე, მე და ავტორებს საუბრობდით, თუ ვის შეიძლებოდა ამ წიგნის ეკრანიზაცია გადაიღო. იაკობს კი საკუთარი თავის შეფთავაზე, რადგან ვფიქრობ, ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია. თავის დროზე დონალდ ტრამპმა ეს სისტემა შეგნებულად შექმნა, რათა ბავშვები ოჯახებთან არ გაერთიანდნენ. სწორედ ეს არის, რაც მას საზიზღარ ადამიანად და პოლიტიკოსად აქცევს. ტრამპის ადმინისტრაცია ხალხს უბრალოდ დასცინის. დოკუმენტური ფილმი აერთიანებს პროგრამაში ჩართულ ადამიანებთან ინტერვიუებს, ასევე მარტოხელა დედისა და შვილის ისტორიას, რომლებიც ცენტრალური ამერიკიდან ამერიკის შეერთებული შტატებისკენ მიემართებიან უსაფრთხო ცხოვრების საპოვნელად. კონგრესი შეერთებულ შტატებში ნამდვილად დისფუნქციური ორგანიზაციაა. ისინი ახლოს იყვნენ საიმიგრაციო რეფორმის გატარებასთან. მათ ჰქონდათ შეთანხმება რესპუბლიკელებთან და დემოკრატებთან, თუმცა შემდეგ ტრამპმა იპოვა გზა მთელი რიგი გარიგებების ჩასაშლელად. ფილმს საერთაშორისო კინოპლატფორმებზე დადებითი გამოხმაურებები აქვს. To find a family member of theirs in the United States who